Sinodis Toma, George Robit, Hardas Rule, Vlasudahnis, Sin, Sapatriarchos, Televizion, Gavsela, oficialuri, Adrebi, Sinodis Tomida, Gadrebi, Chasrom, Thomas Hondronel, Patriarchi, Ilia Meore, Cehebe, Stomisum Divan, Iari, Andrea Guazava, Neisutu, Isutarnsweba, Sinodis Toma, Sakit, Hebis Mihadit, Asave, Sapatriarchos, Televizis Mir, Gavsela, Bukadrebi, Chas, Isatrom, Umaglesi, Ierarchi, Sasul Europe, Irebidan, Irbade, Ukatiam Holot, Patriarchi Sana Mosakres, Shio Mujers, Asave Amave Kadrebi, Chekutlev Kati Satrom, Patriarchi Skverdit, Marjonam Hares, Sis, Shio Mujuris, Sot, Marzhanam Hares, Sis, Episcoposi, Danieli, Romelic Aris, Asave Sakartol, Sertirti, Eparchis, Episcoposi, Sloma Aris, Gasrad Gasaidum Lobuli, Sakit Hebis, Ponze, Imarteba, Zinasar, Episcoposi, Mitropolit, Artque, Sakit Hebis, Chamunatolit, Questrom Hold, Patriarch Sak, Samasan Dagoshrebit, Informatia, თუმცა ჩვენ არც იმას უარყოფენ რომ ძირთად საკითხი იქნება ვაქცინაცია COVID-19-ის წინააღმდეგ და ის კი კადრებში რომელიც გავრცელდა ცოტა ხნის წინ ისმის კიდეც რომ ამ თემაზე არის საუბარი სინოდის ხდომაზე სავარაუდო გადაწყვეტილებას რაც შეეხება როგორც ახალქალაქის მიტროპოლიტმა განაცხადა სავარაუდო გადაწყვეტილება იქნება თუ კი სინოდი გაიზიარებს მას რომ ვაქცინაციის შემთხვევაში ისინი არ დაუშლიან მრელს რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია და ზიარებისგან თავსარ შეიკავებენ ვაქცინირებული მრევლისა. Ამის გარდა კიდევ რამდენიმე საკითხი სახელდება დღეს სინოდის ხდომის ცენტრალურ საკითხებად, მათ შორის არის Episcoposebis gamorcheva, ცნობილია რომ დღეს სავარაუდოდ 5 episcopos gamorcheven, მათ შორის იქნება ერთ-ერთი ასევე სავარაუდოდ ბერი კირიონი, რომელიც გადაინაცვლებს დავით გარეჯიდან ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში, ამ ეპარქიას არ ყავს ამჟამად წინამძღვარი, ასევე იგეგმება რომ ჭყონდიდან გრიგოლ კაციას გადაიყვანენ და დააბრუნებენ ასევე წალკის ეპარქიაში, ხოლო ჭყონდიში გამწესდება ახალი episcopos და სავარაუდოდ ის იქნება არქიმანდრიტის სერაფიმე ჭედია, კიდევ რამდენიმე ეპისკოპოსად კურთხევაზეა დღეს საუბარი, თუმცა ის გახდება მას შემდეგ ცნობილი, რაც სინოდის ხდომა დასრულდება და განჩინება გამოქვეყნდება ამ ხდომის. Კიდევ ერთი საკითხი, რაც მუსირებს მედიაში, რომ დღევანდელ სინოდის ხდომაზე იქნება გარჩეული, ეს არის პატრიარქის შესაძლო გადაყენების საკითხი, რომ პრორუსულად მოაზროვნე ეპისკოპოსები თვლიან საჭიროდ პატრიარქის გადაყენებას, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იქნება ოფიციალური მიზეზი და მის ნათლად და წამოაყენებენ შიო მუჯირის კანდიდატურას. ეპისკოპოსებმა ხდომის დაწყებამდე თქვეს ის, რომ არ იქნება განხილული პეტრე ცაავას საკითხი. დაიწყო სინოდის ხდომა. ესწრება 35 მდელთავარი. დივანი დანიშნული არის გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია. Უკვე დაიწყეს საკითხებს მსჯელობა. Da, la tramdeni sunt mise ati gastans, asta e un disc toma. Și am cum și plau mă gasenept. Tura sa ghit hebi gani hiles, da, ra gancine bagamoi tenis. Ამდენი საკითხი აქვს დღეს სინოდს განსახილველი ამის შესახებ არ არსებობს ოფიციალური ინფორმაცია, მას შემდეგ ეცოდინება ჩვენ რაც დასრულდება ხდომა და ოფიციალური განცხადება გაკეთდება საპატრიარქოში.